26 სექტემბერს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა დიდმოწამე ქეთევანს, კახეთის დედოფალს, წმინდა მღვდელმოწამე კორნილიოს ასისთავს, წმინდა მოწამეებს კრონიდეს, ლეონტის და სერაპიონს, წმინდა მოწამეებს სელევკის და სტრატონიკეს, წმინდა მოწამეებს მაკროვოს და გორდიანეს, წმინდა მღვდელმოწამე ივლიანე ხუთს, წმინდა მოწამეებს ელიას, ზოტიკეს, ლუკიანეს და ვალერიანეს, ღირს პეტრე ატროელს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.